მოგესალმებით ყველას. ხვალე არის ჩემი უსაყვარლესი ბებოს დაბადების დღე, ამიტომ უნდა მოუწყოს სიურპრიზი. გავუკეთო ტორტი. ბისკვიტი ვიყიდე ერთ-ერთ ძალიან მაგარ საცხობში, ხოლო მორთულობა და კრემი ჩემს თავზე უნდა ავიღო. მოდით დავიწყოთ. კრემის მოსამზადებლად დაგჭირდება 200 გრამი შაქარი, 2 კვერცხის გული, 7 სუფრის კოვზი ფქვილი და 1 ლიტრი რძე. 1 ჭიქა რძეში უნდა ავურიოთ ეს ყველაფერი და კარგად გავხსნათ. და დანარჩენი რძე უნდა ავადუღოთ და ცხელ რძეში შემდეგ ეს მასა უნდა ჩაუშვათ. უმჯობესია საცერით ჩავაყაროთ ფქვილი. ძალიან კარგად უნდა გავხსნათ ეს მასა. შემდეგ ცხელ რძეში უნდა ჩაუშვათ მუდმივი მორევით. ასევე მე აქ მაქვს გაყინული ალუბალი და კენკრა და შაქართან ერთად უნდა წამოვადუღო და შემდეგ ისე გავუკეთო ტორტს. ადუღოთ რძე, ეხლა კი ეს მასა ნანა უნდა ჩაუშვათ შიგნით და გამუდმებით ვურიოთ. როგორც ხედავთ, ჩვენი კრემი ნანა სქელდება. თავარია არ შევწყვიტოთ მორევა. კენკრა წამოდუღდა შაქართან ერთად და მალე უნდა გამოვთო. ხოლო რაც შეეხება კრემს, ნამდვილად სქელდება. ნახეთ როგორ გასქელდა ჩვენი კრემი. ჩემი კრემი მზად არის, ნახეთ როგორი კარგი და გამომივიდა. ეხლა ეს უნდა გავაციოთ თავ დახურული, რომ ზედაპირი არ გამოუშვეს, ხოლო როდესაც საბოლოოდ გაცივდება, უნდა შევატქვიფოთ კარაქი, 200 გრამი კარაქი. კრემი გაგრელდა, პირველ რიგში კი კარგად უნდა ავტქვიფოთ ჯამში კარაქი. დავუმატოთ თითო კოვზით კარაქს კრემი და ძალიან ნელა ავუქვათ. ჩვენი კრემი უკვე მზად არის. ნახეთ როგორი გამოვიდა. ერთად ახლა გავასწრებთ და გადავიდეთ. ძალიან გემრიელია. ეხლა კი ჩავაყრით ცოტა მანილს. გავჭერეთ ბისკვიტი სამ ნაწილად. ეხლა კი უნდა დავნამო ის ჩვეულებრივი ჩაი, რომელსაც აქვს გარეული 1 კოვზი კორპუსი. დანამო ბისკვიტს წავუშვათ კრემი. გადავანაწილოთ ჩვენი ხილი ტორტის ქვედა ფენაზე. დავაკეთ ახლა მეორე ფენა. და დავამოთ. მეორე ფენასაც კრემი, ეხლა კი დავადოთ მესამე ფენა, დავნამოთ და ისევ კრემი წავუსვათ.
ტორტი, ეხლა კი დადგა ჩემი საყვარელი მომენტი. უნდა გავაფორმო ტორტი. ამას მოვაყრე, რა შეიძლება წრეზე. ბებიკო, ნახე რა ლანასტარს გიკეთებ. ჩემი ბებიკოს ტორტი. იმედია მოეწონება. ხვალე მივუტან და გავახარებ. ეხლა კი მაცივარში შევდებ. მივდივარ ბებიკოსთან და ვნახოთ როგორ მოეწონება. ბებოს თარა ტორტი მივაქვს. ბაბა სართულზე ეს როგორ გამახარეთ რა კარგი ტორტი 4 წუთი წამიო და 4 წამში რა გადამიღო ხო და რა ვიცი გამსწორე მე ვერ გამასწორე და თქვენ ხართ მაგრამ ტორტი ჩავარ არ იმაშება არაჩვენებს მოიცა ჯერ არ ჩავა შენ არ მიდი ცოტა და მინდა კარგს გადაგიღებ აბა იმღერეთ ჩართა რამაზი დღეა რანახელიზეა იმიტომ რომ დღეს ბებიკოს დაბადების დღეა გილოცავ სული ჩაიფიქრე სამი კარგად მიყობოთ თქვენი თავი ღმერთს სამი ორი და ერთი ძირს პუტინი ძირს კორონა ძირს ომიკრო